გიორგი, მე უბრალოდ მჭირდება, რომ ხელშეკრულებას გადამიხედო. რატომ ღირს შენი მომსახურება ასე ძვირი? ისმის ასეთი ესე იგი განცხადებები ჩემი მისამართით. ამასთან დაკავშირებით რაც მინდა ვთქვა. ესე იგი ხალხო, ჩვენი იურისტების გადახედვა არ არის უბრალოდ რაღაც ხელშეკრულების ან რაღაც შეთანხმების უბრალოდ გადახედვა და წაკითხვა რა. ესე რა წაკითხვა თქვენ თავადაც შეგიძლიათ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენი ფუნქცია იურისტების არის არა მარტო წაკითხვა, არამედ ამ წაკითხulis კარგად გააზრება, ანალიზი, შესაბამისობის გადამოწმება კანონმდებლობასთან, რამდენად თქვენი უფლება იქნება დაცული იმ შემთხვევაში, თუ საქმე მიადგა სასამართლოს და ამ სასამართლოს საქმის შემთხვევაში რა შანსი გექნებათ ამ უფლების დაცვისა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ყველასი აზრით. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ამას ადამიანი აზრებს მხოლოდ მას შემდეგ, როცა უკვე შეეფეთება ამ პრობლემას და ისე იურისტში გადახდილ თანხაც მიიჩნევენ ტყუილად გადახდილ თანხად. ასე რომ გთხოვთ დაგვაფასოთ იურისტები და სათადანოდ შეაფასოთ ჩვენი შრომა. ყველას ბედნიერი დღე.